Ezarız ახალი ექვსე განვაგრძოთ გამოშვებას. მართლმადებელი ეკლესია წმინდა მაქსიმე აღმსარებლის ხსენების დღეს აღნიშნავს აზეიმო წირვალოცვა სამების საკათედრო ტაძარში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორე მაღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ ილია მეორე სულიერი საუნჯის დაგროვებაზე იქადაგა. პატრიარქმა აღნიშნა, რომ მთელი ცხოვრება ადამიანი მატერიალური საუნჯის დაგროვებაზე ზრუნავს და არ იციან დღისთვის. ქადაგების დასასრულს პატრიარქმა კარატეს ეროვნული ფედერაციის წევრები დალოცა და მრევლს შეახსენა, რომ საღამოს სამების ახალგაზრდულ ცენტრში ვაჟა ფშაველას საღამო გაიმართება. Раунда Шевадрова, Тунисти Сунда Шевадрова. Из Саунджа Румелис Шен, Шеги Дровебия, Тели Скоребис Манзилзе. Богасилев Шен, Холод Самарис Каребом, Саплавом. Мерез чеба, ме махсердеба, роца, шудебиади, уртиерто баипо, русеца да сакашто шорис, эрти тавробис, царма мадгенели, ме ме уме бодаром, ме роца чавдивар, тбилишио, у первере сколица авдивар, Transmitasyon da ben çevirdim. Vajap şavirası saklamsın.